მინდა ამ უბედურების ძალიან მალე დასრულება უსურო უკრაინას და მშვიდობა უსურო. Რის ნიშნებით სამწუხაროდ არ იკვეთება და მე პირიქით განსამრჩება კონკრეტული მოვლენებიდან, განცხადებებიდან, მოქმედებებიდან გამომდინარე, რომ ყველაფერი კეთდება პირიქით ამ ომის გახანგრძლივებისთვის და ომის საზღვრების გაზრდისთვის და არა პირიქით იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ მშვიდობამ დაისადგუროს უკრაინაში, გადარჩეს და არ იყოს შეწირული, როგორც საზარბაზნე ხორცი რაღაცა გაუგებარი ინტერესებისთვის, რადგან ჩვენ ისაუბრე, რაც ისედაც აქამდე უკვე ნათელი იყო, ეხლა რუსეთის სახის გამოვლინებისთვის თუ საჭიროა ის მსხვერპლი, რომ უკრაინა აღიგავოს მიწისაგან პირისა და დაინგრეს ეს ქვეყანა და დაიღუპოს 10,000-ობით ადამიანი, არ ვიცი, ეს ვინც ამ მიზანს ამართლებს, ესე ვთქვათ, ამ საშუალებით, ხო, რომ შეწირონ ამ ხელა ქვეყანა, ამდენი ადამიანი, ერთი ადამიანი სიცოცხლეც კი თუ ღირს ამ მიზნისთვის, ხო, ისედაც ვიცით, რუსეთის სახე ახალი აქ არაფერი არ ხდება, ხო? Da, პირიქით დღეს ხედავთ, რომ ყველაფერი კეთდება, რომ ომი გახანგრძლივდეს, არა მარტო გახანგრძლივდეს, არამედ ამ ომის საზღვრები გაფართოვდეს.